ვითომ მაგნიტის გათამაშებაში ვარ. ალო, გისმენთ? ალო, გამარჯობათ. ეს ტელეფონი ქუჩაში ვიპოვე. რა? ეს ტელეფონი ქუჩაში ვიპოვე. ბიჭებო, მე მივხვდი ვინც იყო. ზარეული იყო, რომ მე მირეკავდა ნომერზე. ბიჭო, მზარეულმა დაურეკა თურმე ვაკოს. მოიცა, მართლა დაურეკა ვაკოს? ხო, დაურეკა მაგნიტის გათამაშებიდან. ვსიო, მზარეულს ვკლავთ. იცოდე, კიდე თუ დამირეკავს, აი ამ ჩემ ტელეფონს ვთიშავ მე და აი ამ დანით თითებს დავაჭრი. და იარაღიც. ბიჭებო, იარაღები ამოიღეთ. მზად ხართ რომ მზარეული მოკლათ? ვსიო, ჩვენ ვკლავთ მზარეულს.